ყორღანებიდან გნოლი გაფრინდა. ყაბარდოს ველი გადაიარა. ისევ აღუზდექი მუხრანის ბოლოს ჩასაფრებული სინჯავი არაღს. ქსანზედ არაგზედ ისევ ხვავიან ხოდა ბუნები თავთუხებისა, შენი ტუჩებიც ისე ტკბილია, როგორც ბადაკი დადუღებისას. ხოხბობას გნახე, მიწურვილიყო როცა ზაფხული რუსთაველისა. მეტავ ბადაგი არ დამელია და იმ დღეს ხმალი არამელესა. ტრამალ და ტრამალ გამოგედევნე, შემოამტვერე გზები ტიალი, ცხეთას ვუმტვრიე საკეტურები, ვლეწე ტაძრები კელაპტრიანი. მაგრამ თვითონაც დაილეწება, დაბადებულა ვინც კი ხიჩაღად, მუზარადიან შენქმარ შემოხვდი თავი, შუაზე გადამიჩეხა. მოდი, მომხვიე ხელი ჭრილობას, ვეღარა ქხედავ სისხლით ვიცლები, როგორც საძროხე ქვაბს ოხშივარი, ქართლის ხეობებს აზდით ნისლები. მოდი, გეძახი ათას წლის მერე, დამნაცროს ელვამ შენი ტანისა, ბარდის ფურცლობის ნიშანი არის და დრო ახალი პაემანისა.